ესე იგი, მოგესალმებით, მეგობრებო. დღეს მე კვაჭი კიპერამ და დათამ გადავიღეთ სტერეოტიპების ვიდეო. იმედია მოგეწონებათ და რავი, შეგიფასოთ როგორი კიბად გადავიღეთ ამ შეხვედრას, ასე რომ რავი ხო. არჩი წავედი ხა, უეჭველი და მოკლა. იმედია უეჭველი ჩვენია, უეჭველი. იმედია იქით თიმზე ძალიან პროები არ არიან და ძალიან უბიც არიან. არა, ძმაურა პროები. ბედი არიან. არავინ არ არის? არჩი, კაი. ეი, ჯერჯერობით არავინ არ არის. არც დიზე ძმაო. მიძე გავარაბა ერთი. დავა წავედი. ოპა, ვიღაცა არ მიძე, მომეხმარ. მოვდივარ, მოვდივარ, ძმაო. რაღაც ტაპი უნდა გავარტე ხა. არა, ძმაო, მომკლა. მომკლა ეგრე. ნოუსკოპი გაკატა, ჩეთერია, ჩეთერია, ეგრევე. შორსი ყავი და რეპორტი, ძმაო, რეპორტი. და რეპორტებსო. დავა რეპორტე, ეგ არის. წამო, კაროჩე, ცოტა პინგმა ამიწია წეღან, რო იცოდე რა. და იმედია ხარ გამიჭედოს. რავი, იმედია, წამო. მაინდა მე. დავა, ბაზარი არა, მე გამიჭედა წეღან. მაგარი სუდი პინგი არის. ეი, ზარამ რა ჯერობით? ბაზარი არა, ძმაო. ოპა, რა გამინდა რა. ძმაო, ძმას მიცავარ, ეს გოვა. ო, აღარ მინდა, თა მაქსის უნდა დაურიყო გამისტრო მიწერე. ბაზარი არა, მაქსის. სადა ხარ? სად? ო, მაგრამ ესე ვერ ვითამაშე. ეი, ყველა ფუტბოლები პინგი მაქს 180. 100, ნახე, ნახე როგორ ბიჭო, ეი, გუში მიყიდე ეს კი, ნახე რა ჯიგრობა, შეხედე, დაიჭირე. კიდე ისიც ვიყიდე, ეს ქონდა უფრო სწორად. მარხო. ი მაჩუკი. ეს ნახე ვაფშე. იმენა გავზიდე რა, თელი მაღაზია ვიყიდე. ეს ნახე. ორღადო. რა იყო კაბენი ბიძაშენია ძმა. აა დაფოთვალი სკინი. ვაფშე, ამაზე არ მაქვს სკინი. ნახე, ხო მაგა სკინებია ე. ფოსორი. იმენა ძალიან ძალიან მაგა მეც მაგარ დამე, ხო მაგარია, ნახე. ეს ნახე გაქვს, ეს USB ნახე გაქვს, ნახე, ეგ ნახე, ჩემი კაი ძალიან მაგარია. რა მაგარი. არჩე, წამო კვაჭი ისა. ანუ შევიდე. აი, ეიზე წავა მე, კაი. გამარჯობა, საბა. აი, რა მიკროფონი გაქვს? კა, წადი, სხვა რა მეიყი, მე გიყიდო მაგას. წავედი ბეზე. აუ, ტვინი გამისკდა უკვე ჩემი, ორი წამი არა საპარაო. აუ, საბა. რა არის? როგორ ახარ? კაი, ძმაო, რანაირი მიკროფონი, რა როგორა აღარ. ბიჭო, რა რანაირი გუშინ ვიყიდე იმენა? აქ არის კაცი, ბიჭო. აუ, აერაფერი ანუ გაჩუნ, ბიჭო, რამდენს ლაპარაკი, არაფერი აღარ თამაშ, აღარ მის, ბიჭო, ბიჭო. საბა მომკლა, შენს გამო მომკლა, რო ლაპარაკო ბერს და პლუს, რო საშე მიკროფონი მოუკვდი შენს გამო, ყოჩა. აა, შემდეგში მოვიგე. გამოცვალე მიკროფონი. წამოკავე ფიქშოთ უნდა გავაკეთოთ რა. ბაზარი არა, უეჭველი თან. იმედი შენ და ისა წესები თამაშები, რომ ფიქშოთი გავაკეთე მე. იმედი რა ვიცი. ხარო დის გამო. ძმაო რა. სადარი ნეტა. ოპა, იქნება ისე ხმა, წავიდა. აი, ოპა, ვერ გავარტყ, მოიცა. ავიდა. აუ, არა, ვივა. მოიცა. მოიცადე, აი ესე და აა, ვარ ვივატო. წავიდა, წავიდა, მიდი. გავარტყი, ძმა, გავარტყი ფლეში, ძმა, ურა. ოპა, ნახე რა გავაკეთე, ნოუს. წამო, წამო გავრაშებ. აა, მოდი მე ბიზე წავა რა, მირჩევნია. თუ რამე მითხარი. მოიცადე? ამას ვისური აქვს? ბიანი მე მგონი, მოიცადე? გავიგებ ეს ჭამე. მოიცადე, უცხო და მოიღო. არა, ო, ო, ო. ნახმები. რაღაცა, უი, მე ვსვი, ვა. აუ, არა, ძალიან მომკლეს. ე, ბიჭო, რა მომკლეს და მომკლეს რა. აი, დამშვიდით, შემოძმოვ. ჯანდაბა. წამო ხა ეს ბიზე გარაში, კაი, შენ და მე ეზე წავალ. აუ, ხო, მოვალე ხა. აუ, არა, რატო ხარ აფკა ჩემი? ეგრევე თამაში დაიწყო აფკა. მოდი. აი, მე უნდა მოვიგო. შედა. აუ, შენბრაწეს. აი, ის აფკა არის, შენბრაწეს. მაგრამ რასაკეთებ? მალე გამურაში. მოვლინე ხა მალე. მალე გარაშ, აუ, ჩემი არის აფკა არის ხა გამახსენდა ჩემ. მოვიდნენ ხა და ხა დანასაუსმენ და შე მალე შემოდი თამაში, რა დროს აფკაობა, აი ხარ დაიწყო თამაში. სა ისინი არ კლავენ მე აუგებიცი. კაი ისინი ყავს აქვე მოწინააღმდეგები, კაი გასაგები. არა, მალე წვავენ, მალე შეგწვის. აი სარი. აუ, რა დროს აფკაობა. რა რატო იყავ? კვაჭი, წამო ხა მე წავა ბიზი, კაი და შენ ეიზე წადი. არა, ეიზე წადი, შენ დამიჯერჯობი. კაი,
ბიჭო, გუშინ იცი რა მოხდა? ხო. გუშინ ჩემი ბიძაშვილის მამიდაშვილის დედა. კაი, რა დროს ბიძაშვილის მამიდაშვილის მეზობელი და ეგეთერია? არა, ბიჭო, თამაში. დავამთავრებინე. მოიცე ეს. კარო, შე გუშინ დედაშვილის ბიძაშვილმა გაჩინა შვილი რა, კარო, შე და რა დროს ეგ არის? მაცადე, ბიჭო, თამაშო, თამაშო, აღარ. თუ მომიყოლი. აუ, იმენ, სადა? ბიძაშვილმა და დედაშვილმა აი მოიცე ეცან. მე რა დედა მოუა ისეთ მაგარი თამაში. აი არ გვაინტერესებს შენი ისე თამაშზე ვილაპარაკეთ ხო უნდა? არა ბიჭო რა თამაში. მე თამაშზე ვილაპარაკობ დედაშვილი შექმნილია ესე ყურა და ხო და დედაშვილი ძაშვილმა გამომწერინა ის არა ხო იცი ჩვენ რო გევასება და დოლარები როგერს დაუჰაკეთ და უფას განოწერეთ და მოდი მე ვიყიდი M4 არ ვინ ესე ჩემ და აუ ბაზარი არა ბეზა მოდი აი ცეცამ პისტოლეთ ვარჩე პისტოლეთ მოდი დეზერტიქს ვიყიდი პისტოლეთ სამიხმარე ბიჭო ფლეშბენგი ვიყიდოთ სმოკი ხო გიგავარჩიო დიდა მიხმარე ძალიან ლოუები არის 700 კაცი არის 300 აი აუპე მიჭერს ხო აუ მომკლეს მომკლეს აი მე დაგიქრა ჩო მაცადე აუ აი მიდი აი აი დიგლის წავალ მაცადე აა ნაშუ მაცადე ამით გავატიქნება არა ისე არა ამით გავატყობ ვერ ვიცი აი შეიძლება გადავტენო არა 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 მოკდები ხა ხო შვები ბიჭო არა უნდა დაგიღა ჩვენ ახერ როგორი პროვა არა შეხედე ო არა ე მოჩა იქნება ის ვისურვო დამაცადე ფლეშბენგს ვისი აჩე ვა არა ჩემი თავი გავიფეში ის რა გავაკეთე არა მოკალეს ეგ არის მოდი არა არა ვა მოიცე ჩემ არა არა მომკლა არა აურა ნუბი ხა წადით კარჩი წამო გუშინ და სამ ადგილი ვიპოვეთ იქ წავიდეთ და ძალიან მაგარია იმენა მოდი მე იქ წავი მალე ვერ გიპოვიან უეჭველი მოდი მე აქ წავი მალე კაშენ მანდ და მე აქ წავი მალე ანდა მოდი მეც მანდ მოვაცადე აი აქ წავი მალე მოვაში გუშინ ხომ ასწავლე ხო მე რო გასწავლე ეი ზე თუ წამოვიდე კარჩი მაგრაი დავხრაჩოთ მაცადე აქ ვერ გიპოვიან 7 წელი ბაზარია რა ოპა ოპა არ გახვიდე არ გახვიდე ვერ გიპოვი ჩუმა ფასაკეთებენ იქ ერთმა ჩატოში დავი, მოდი. ნელა, მოდი, ნელა, ფრთხილად. ვერ. ოპა, მოიცა? ა ჯერ არისო დაიცა, რომ დაიწყოს პლენტოს, მე დაიწესო, რომ დაიცა, და პლენტოს. ოპა, ჯერ ვერ პოულობენ. და ოპ, დავინახა? ა პლენტოს. აი, ხა გავა, წავიდე, გავარდი. ოპა, ეგარ. არა, ვა, შევიგრა წეთ თვის. სად არის? სად არის? არა! საღო, საღო, ოჩა. ოჩა. ეპერობით მოვიდეთ. ოჩა. როგორც მეგობრებო დღესაც ვნეს იყო დიდი მადლობა ყურებისთვის ესე იგი რავი გონი კაი გამოვიდა პირველი გადავიღე სტერეოტიპები ჩემ ახსე და ვაფშე პირველი გავაკეთეთ ამე პირველი ახსე და ესე იგი კარგად იყავით და გნახოთ ჩვენს დიდი მადლობა ყურებისთვის ჩაო ჩაო არადიყავით